სამუშვილებისა და დიდებულობა მოგზაურობისთვის გაჩნდა რომ დღეს მიღებულმა კანონმა მნიშვნელოვნად გააძლიერა პრემიერის ფუნქციები და მისი პოზიცია საერთოდ ესეა თუ არა ეს მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება ცვლილებებს, ანუ შეფასებებზე გადავიდეთ, ეს ალბათ მნიშვნელოვანია მაყურებლისთვის გამიმარტოთ არსი კანონ პროექტის, ანუ რა სიტუაციაა. ძალიან მარტივად. ცვლილებები კი ბატონო. უცხოებით რომ ძალიან მოკივეცები, რომ ძალიან მარტივად ახსნა. პრინციპში კანონ პროექტის მიერ რამოდენიმე საკითხი იქნა წარმოდგენილი, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი აზრით ეს არის მთავრობის მიერ გადაწყვეტილების წესის ცვლილება, ამ ნაწილში ცვლილება. კერძოდ კანონ პროექტი გვთავაზობს, რომ მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესი ამიერიდან განისაზღვრება არა კანონით, არამედ მთავრობის რეგლამენტით, რომელიც არ არის საკანონმდებლო აქტი, შესაბამისად მას არ აქვს კანონის ძალა. ანუ პრაქტიკულად მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას ისე, როგორც თვითონ ჩათვლის საჭირო. კი, მთავრობა თავად გაუწერს თავის თავს გადაწყვეტილების მიღების წესს და ეს აღარ იქნება კანონის რეგულირების სფერო. ეს ნიშნავს იმას, რომ საკანონმდებლო ხელისუფლება ამ შემთხვევაში პარლამენტის არიდან ასე თქვა გადის მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცედურის დადგენა და განსაზღვრა. ჩვენ რას ნიშნავს ეს პრაქტიკულად? გადის. კი ბატონო, ეს ნიშნავს იმას, რომ მთავრობა ამიერიდან დადგენილებით მიიღებს გადაწყვეტილებას და თავად აიდგეს ამ წესებს და პარლამენტს ამ ასე თქვა პროცესში არანაირი მონაწილეობის შესაძლებლობა არ აქვს კონსტიტუციით, ვინაიდან უკვე კანონის მიერ აღარ ხდება ამ საკითხების რეგულირება. კანონით რეგულირება ნიშნავდა იმას, რომ სწორედ პარლამენტი იყო უფლებამოსილი ორგანო ამ საკითხზე მიეღო გადაწყვეტილება და თავად დაედგინა მთავრობისთვის თუ როგორი ფორმით რა პროცედურით უნდა მიიღო გადაწყვეტილება და როგორ უნდა აღესრულებინა მის მიერ მიღებული კანონები. უკვე დღევანდელი რედაქციით უკვე პარლამენტმა მიიღო კიდეც ეს კანონი, ეს თქვა სფერო მთლიანად მთავრობის უფლებამოსილებაში გადავიდა. კიდე რა ცვლილებებია? რამდენადაც მე ვიცი, გაუქმდა ასე თქვა სახელმწიფო კანცელარიის ხელმძღვანელის თანამდებობა და იმასაც პრემიერ-მინისტრი შეითავსებს. კი ბატონო, ამ ფუნქციას შეითავსებს პრემიერ-მინისტრის აღასრულებს ადმინისტრაციულ უფლებამოსილებას მთავრობის კანცელარიის შენობაში. გარდა ამისა, ერთ-ერთი ცვლილება ასევე ითვალისწინებს ცალკეული უფლებამოსილების დელეგირების შესაძლებლობას, ასე თქვა, სხვა უფლებამოსილ პირებზე. თუმცა ვფიქრობთ, რომ პირველი საკითხი, რომელზეც საუბრობთ, არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და გვინდა დავასაბუთოთ, რატომ ფიქრობთ. კი ბატონო, აი პრაქტიკაში რას მოიტანს ეს ცვლილება? რა შეიძლება მოხდეს ამით? საუბარია იმაზე, რომ პარლამენტი აღარ გააკონტროლებს თავრობას ისე, როგორც აკონტროლებს და მე ჩუბარებს საერთოდ აკონტროლებს, მაგრამ რა იცი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს საკითხები სწორედ კანონის რეგულირების სფეროში უნდა იყოს და პარლამენტი უნდა იღებდეს ამაზე გადაწყვეტილებას. ეს გამომდინარეობს როგორც კონსტიტუციის ტექსტიდან, ასევე ზოგადად ხელისუფლების დანაწილების პრინციპიდან. საქართველოს პარლამენტის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის აკონტროლოს მთავრობა, აღმასრულებელი ხელისუფლება. კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი პროცედურულად შეზღუდოს მთავრობა, როგორც ვთქვით, პარლამენტი იღებს კანონებს, რომელსაც აღასრულებს მთავრობა. პარლამენტი ნდობას უცხადებს მთავრობის შემადგენლობას და მის პროგრამას. ასევე პარლამენტი ეუბნება და უნდა ეუბნებოდეს მთავრობას, როგორ მიიღებს გადაწყვეტილებას პროცედურულად. უკვე იმ რედაქციით, რომელსაც კანონ პროექტი გვთავაზობს, ეს ნაწილი პარლამენტის უფლებამოსილების სფეროდან გადის და მას აღარ აქვს ასეთი პროცედურული შეზღუდვის უფლებამოსილება აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. რაც ფიქრობთ, რომ შესუსტება არის პარლამენტის როგორც მაკონტროლებელი ორგანოსი ხელისუფლებაზე და გარკვეულ თვითონ მთავრობაში აცხადებენ, რომ ეს არ არის ისეთი მნიშვნელოვანი ნორმა და პირიქით ხელშეწყოს, რომ მთავრობა გახდეს უფრო ეფექტური და რაღაც უფრო მარტივი პროცედურები გამოიყენოს მას თავის მუშაობაში. ეხა ბევრი საქმეა გასაკეთებელი, შესაბამისად მას ჭირდებათ გადაწყვეტილების პისიერი მიღების მექანიზმები და რთულია თქვენი პროცედურებით მუშაობა, რომელიც არსებობს. არის ამაში რაღაცა ლოგიკური თუ არა? კი ბატონო, მთავრობა შესაძლებელია ჰქონდეს სურვილი, რომ უფრო მეტად მოქნილი იყოს მისი გადაწყვეტილების მიღების წესი და მას აქვს საშუალება მიმართოს პარლამენტს, როგორც კანონ პროექტი, როგორც ამ შემთხვევაში იქნა წარდგენილი და სწორედ ამ ფორმით ჩამოაყალიბოს ცვლილებები, კანონ პროექტით შეიცვალოს და ამაზე გადაწყვეტილება მიიღოს პარლამენტმა. ან პარლამენტმა უნდა გაუკეთოს ლეგიტიმაცია ნებისმიერ შემთხვევაში მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების ამ წესს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ესეთი რეგულირება, რომელიც ახლა გვაქვს, უკვე ამოქმედდება მალე, აი ამ ბალანს და კონტროლის მექანიზმებს პარლამენტის მთავრობაზე ასუსტებს. გარდა ამისა, ფიქრობთ, რომ შესაძლოა ეს ცვლილებები გარკვეულწილად იყოს წინააღმდეგობრივი კონსტიტუციის ნორმებთან, კერძოდ კონსტიტუციის 78-ე მოკლე ძალიან ნათლად ამბობს, რომ მთავრობის სტრუქტურა, მისი უფლებამოსილება და საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონით. როგორც გითხარი, მთავრობის რეგლამენტი, რომლითაც უკვე მოწესრიგდება ეს საკითხები, არ არის საკანონმდებლო აქტი, ანუ ის არ არის კანონის ძალის მქონე აქტი. შესაბამისად, კონსტიტუციის ეს ჩანაწერი, რომ სწორედ კანონით უნდა რეგულირდებოდეს, ის ნიშნავს იმას, რომ აღნიშნული ნორმები არ არის შესაბამისობაში კონსტიტუციის უკვე აი ამ ნორმებთან. მე პირადად უფრო საინტერესოდ მეჩვენა ის ცვლილება, რომელიც თქვათ მთავრობისგან აღარ მოითხოვს რაღაც კვალიფიციური უმრავლესობის ყოველას სხდომაზე დასწრებას იმისათვის, რომ მთავრობის გადაწყვეტილება თქვათ მიიღონ. ანუ პრინციპში ჩვენ შეგვიძლია, არის შანსი, მივიდეთ რაღაც ერთპიროვნულ გადაწყვეტილებამდე, ადრე თუ ჭირდებოდა ფორმალურად მაინც თუნდაც
ვიღაცის მოწონება დასტური, ეხლა ესეთი დასტური აღარ არის საჭირო. ესეთი ცალსახა განაცხადების გაკეთება ძალიან რთულია, რადგან ეს მუხლებით როგორც რეგულირდებოდა აქამდე, ეს ნამდვილად ამოდის კანონიდან, თუმცა როგორ მოხდება რეგლამენტში ამის გაწერა, არავინ არ იცის, რადგან ესეთი რაღაც ჯერ არ არსებობს. ამიტომ, თქვათ, როგორ უმრავლესობა სჭირდება თუ არა მთავრობის გადაწყვეტილებას, უკვე რეგლამენტში როგორ იქნება ასახული, ეს არ ვიცით. ამიტომ ძალიან რთულია ამის შეფასება გავაკეთოთ, თუმცა იმ პირობებშიც კი, თუ კი მთავრობა ამ წესებს დაადგენს იდეალურად და იდეალურთან ძალიან ახლოს მდგომ წესებს მიიღებს, მიუხედავად ამისა, ეს იქნება ხელისუფლების შტოთა შორის ბალანსის დარღვევა და მაინც ეს თქვათ ის შეფასება, რომ პარლამენტის როლი სუსტდება და აი ამ პროცესში ნამდვილად უნდა იყოს ჩართული და ამას ამბობს კონსტიტუციის ტექსტი, ანუ ეს შეფასება არ შეიცვლება. იმ შემთხვევაშიც კი, თუ რაღაც ეს წესები, რომელსაც მთავრობა თავის თავს განუსაზღვრავს, იქნება თუნდაც ძალიან კარგი. ზოგადად რამდენად იყო საერთოდ დაცული ეს ბალანსი აქამდე? ეს კანონი გასაგები ახალია დღეს მიიღეს, მაგრამ მანამდე მაინც მუშაობდა ეწერა მაინც კანონში ისე როგორც უნდა ყოფილიყო თუ აიყო კანონში ეწერა, რომ უმრავლესობა სჭირდებოდა მთავრობის ხდომას და ასევე დამცირდა უმრავლესობით ხდებოდა გადაწყვეტილების მიღება. ჩვენ ასევე ფიქრობთ, რომ ეს ცვლილებები არის კიდევ უფრო ცუდი იმ პირობებში, როცა დღევანდელი მოქმედი კონსტიტუციით პარლამენტის საკონტროლო ფუნქცია ისედაც საკმაოდ მცირეა მთავრობაზე და მას ეფექტური ბერკეტები ნაკლებად გააჩნია მთავრობის კონტროლის, და სწორედ ამ პირობებში ფიქრობთ, რომ ეს პროცედურული გარანტიები და პროცედურული შეზღუდვის მექანიზმები პარლამენტის ხელში უნდა დარჩენილიყო ნამდვილად. მოდით ახლა შევაფასოთ. შეფასებით თქვენ მითხარით, რომ მოდი ჯერ იურიდიულად დაგეხმაროთ. კი ბატონო. შეფასებით ის გავაკეთოთ, ანუ პრინციპში ჩანს აქედან თუ არა, რომ პრემიერ-მინისტრის ძალაუფლება, მოდი ესე ვთქვათ, იზრდება. მას უფრო ბევრად მეტი უფლება მიეცა, ვიდრე იყო. პრემიერ-მინისტრი, როგორც ესეთი კონკრეტული ფიგურა ამ შემთხვევაში არ ფიგურებს, აქ არის საუბარი მთავრობაზე, როგორც კოლეგიურ ორგანოზე და ამ ნაწილში ნამდვილად ეს უფლებამოსილება, რომელიც აქამდე გააჩნდა პარლამენტს, ეხლა გადავიდა მთავრობის მხარეს, რაც ნიშნავს, რომ გარკვეული უფლებამოსილებები, ასე ვთქვათ, წაიღო მთავრობამ და ის აღარ აქვს პარლამენტს. შესაბამისად, ესეთი გადანაწილება შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ კი ნამდვილად მთავრობამ გარკვეული უფლებამოსილებები, რაც ჰქონდა პარლამენტს, ნამდვილად ეხლა უკვე აქვს მთავრობას. არსებობს რეალური საფრთხე იმისი, რომ მთავრობა გახდეს უკონტროლო ამ შემთხვევაში. მე ამ ცვლილებებით ძალიან გამიჭირდება ესეთი შეფასების გაკეთება, რომ მთავრობა შეიძლება გახდეს უკონტროლო. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მინდა აუცილებლად აღვნიშნო, ეს არის პროცედურული საკანონმდებლო პროცესი, როგორც ხდებოდა ამ კანონის მიღება. მოგეხსენებათ, კანონი ორ დღეში იქნა მიღებული, ანუ გუშინდა დღეს სამივე მოსმენის პარლამენტმა განიხილა და მიიღო კანონპროექტი. ზოგადად ეს კანონპროექტი დაჩქარებული წესით განიხილებოდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი კვირის ვადაში შეუძლია პარლამენტს მიიღოს კანონი. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ საჯაროების უზრუნველყოფა არ მოახდინოს და თქვა არ გამოაქვეყნოს ინფორმაცია კომიტეტების თაობაზე, თუმცა ამ შემთხვევაში ესეთ შემთხვევასთან ჰქონდა საქმე, როცა კომიტეტების მეორე და მესამე საკომიტეტო მოსმენების დროს ჩვენ ინფორმაცია არ ჰქონდა ამ კომიტეტების თაობაზე. შესაბამისად, როგორც ჩვენ ასევე დაინტერესებულ მხარებს არ მიეცათ საშუალება, რომ ჩართულიყვნენ პროცესში. თუ გავითვალისწინებთ მით უმეტეს ორ დღეს, რაც არის ძალიან სწრაფი ტემპი ესეთი მნიშვნელოვანი კანონპროექტისთვის, ალბათ განსაკუთრებულად, ჩვენ არ მოგვეცა საშუალება სათანადოდ ჩართულიყავით პროცესში და ჩვენი შენიშვნები, რეკომენდაციები წარგოდგინა პარლამენტისთვის, რაღაცნაირად ამ გადაწყვეტილებაზე გავლენა მოგვეხდინა და რაც თქმა უნდა პარლამენტი პრაქტიკულად დაასრულა მუშაობა და ეხლა თქვა პროცესის გაწელვა თავის თავს ხდება და ეს არა კიდე ხვალშეკრებაზე შეიძლება და ეს იყო რიგარეშეს ხდომები, როცა რომითაც ეს კანონპროექტი განიხილეს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რეგლამენტის მოთხოვნები არ უნდა იქნეს დაცული და არ უნდა იქნეს უზრუნველყოფილი პროცესის საჯაროება მაქსიმალურად და მხარების ჩართულობა, რადგან ნებისმიერი კანონი სწორედ ამ რეჟიმში უნდა იქნეს მიღებული დისკუსიის დებატების შედეგად და ჩვენც და ალბათ ძალიან ბევრი სხვა დაინტერესებულ მხარეს ნამდვილად ჰქონდა სურვილი. დინა, რამინდე კითხოთ? ჩართულიყვნენ. ცხადია, რამინდე კითხოთ? თვლით თუ არა თქვენ, რომ ეს ცვლილება იმდენად დრამატულია, ვთქვათ, რომ ღირს მისი, ვთქვათ, თუ კი ეს კონსტიტუციას ეცნაუნდება, მაგალითად გაპროტესტება საკონსტიტუციო სასამართლოში, თუ მაინც თვლით, რომ არ არის ესეთი მიღება? ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, საიას არ აქვს საშუალება მიმართოს პირდაპირ ეს საკონსტიტუციო სასამართლოს, რადგან ესეთი დათქმა არსებობს, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუძლია მიმართოს, თუ კონკრეტული ნორმის მეორე თავთან წინააღმდეგობასთან გვაქვს საქმე, ანუ თუ ისე წინააღმდეგობა ადამიანის უფლებების თავს კონსტიტუციაში. თუმცა არსებობს მექანიზმი სრულიად ლეგალური, როდესაც ხდება ან დარღვევით ხდება აქტის გამოცემა, მათ შორის კანონის, შეუძლია კონკრეტულ სუბიექტებს მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს. ეს სუბიექტები არიან მთავრობა, პრეზიდენტი და პარლამენტის წევრთა 1/5. სწორედ ესენი არიან უფლებამოსილი სუბიექტები, რომ გამოცემის წესის დარღვევის გამო მიმართონ საკონსტიტუციას და იდავონ სწორედ აი ამ საკითხებზე. არა, ამ შემთხვევაში მე გეკითხებით არა იმას, მიმართავთ თუ არა თქვენ, არის თუ არა ეს დარღვევა, ეს ცვლილება იმდენად სერიოზული, რომ ღირდეს ამაზე თქვა საკითხი. თქვენ ფიქრობთ, თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ეს ცვლილება ეწინააღმდეგება კონსტიტუციის ტექსტს, ან შესაძლოა ასეთ კითხვებს აჩენდეს, ეს არის მტკიცების საგანი, რა თქმა უნდა ფიქრობთ, რომ ეს არის ის საკითხი, რომელზეც
შესაძლებელია და სასურველია თუ იმსჯელებდა საკონსტიტუციო და მიიღებდა გადაწყვეტილებას და განმარტავდა ამ საკითხს. ძალიან დიდი მადლობა ლინა გინიაინძე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან ეკოჩვენის თემარი.